Քրոնիկის ეთერში და ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონი ზურაბ აბაშიძეს გრიგორი კარასინთან შეხვედრისას არ განუხილავს. Როგორც პრემიერ-მინისტრის სპეციალური წარმომადგენელი აცხადებს, ფორმატიდან გამომდინარე ეგრეთ წოდებული წითელი ხაზების შესახებ არ საუბრობენ. მისივე განმარტებით, რუსეთის პოზიცია ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონთან დაკავშირებით ცნობილია, თუმცა შეთანხმებიდან გამომდინარე შეხვედრაზე საკითხს ვერ დააყენებენ. გრიგორი კარასინმა ზურაბ აბაშიძესთან შეხვედრის დასრულების შემდეგ განაცხადა, რომ რუსეთი საქართველოში ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონ ის გაუქმებას მოითხოვს, რომელიც სამხრეთ ოსეთსა და აფხაზეთში საქართველოს ეგრეთ წოდებული საზღვრების გვერდის ავლით შესვლისთვის სისხლის სამართლის პასუხისგებას ითვალისწინებს. კარასინის შეფასებით, ოკუპაციის კანონი რუს ტურისტებს საფრთხეს უქმნის, რის გამოც ის აუცილებლად უნდა გაუქმდეს. და შევთანხმდით, რომ გარკვეულ თემებს არ განვიხილავთ ჩვენ ფორმატში, ეგრეთ წოდებული წითელი ხაზები დავარქვით ამას. ის რაც შეეხება ერთის მხრივ ჩვენ ტერიტორიული მთლიანობის საკითხებს, ეს განხილვის თემა არ არის. რუსეთის მხრიდანაც არის ასეთი წითელი ხაზები ცნობილი. ნუ არაპირებენ ისინი, რომ აი აფხაზეთისა და ოსეთის დამოუკიდებლობის აღიარება უკან წაიღონ. ვიცით, რომ რუსეთს ამ კანონის მიმართ აქვს ცუდი დამოკიდებულება, აქვს სურვილი ალბათ რომ გაუქმდეს, მაგრამ ნუ ეს არ არის, ჩვენ ამას ვერ განვიხილავთ.